ხოლმე ხარები ვარ ხოლმე მერია მერია და უმოდებდი და ვიცანო ვიყოთ ماشي 5 აგვისტოდან ჩვენ ვითხოვთ რომ გასწორდეს წყლის ტარიფი ფოჩში სასმელი წყლის ტარიფი არის 40% მეტი მე ამას კანონი მარეგულირების შესახებ მოითხოვს თელ საქართველოს არის ადგილი 35-2010 წლის საფხულიდან ფოჩი აღწევენ 55-6 წელია ვინაიდან ისინი ამ ნაბიჯებს ადგამენ ჩვენ უნდა მოვითხოვოთ მერის გადადგომას და მოვითხოვოთ საკრებულოს დათხოვნას მოგახსენებთ რომ სერმეში მიმდინარეობს მუშაობა არა მარტო კალაზე არამედ მთლიანად საქართველოს მასშტაბით გადაანგარიშებულ კუთხით ну мандариан სხვადასხვა ორგანიზაციები მონეტარიზაციათ უნდა მოხდეს განხილვა კუთხით მაგრამ მთავარი სული პროცესი დაწყებული არის და დავიწყეთ ჩვენ დღესდღეობით კატონიკოტე როგორც მე ინფორმაცია მაქვს აცხადებს გარეთ რომ მოგთხოვა წერილი რომელიც სემეკიდან არის მოსული ჩვენთან მე პირდაპირ აცხადებ მინდა აი ეს წერილი ნახოთ მას მოთხოვნა არ განუცხადებია სემეკიდან მოსული წერილის ქსეროასლის მიწოდებას ნებისმიერ ადამიანთან და ნებისმიერ პიროვნებას ამ ზადავარ ნებისმიერ დროს შევდე სამუშაო ვითარებაში და მე მზადავარ დღეს აი ამ ცოტას ზადავარ შევდე პრაქტიკ